იცით რა მაინტერესებს? თუ წაგიკითხავთ რომელიმეს ძველი ან ახალი აღთქმა. აი ეხლა რო გითხრათ, რომ თავიდან ბოლომდე წამიკითხავს ძველიც და ახალი აღთქმაც, თქო ტყუილი გამომივა და მირჩევნია ეხლავე ვაღიარო. არა, მაგრამ არა, რაღაც ამონარიდები. ამონარიდები კი, ანუ რასაც ლოცვაში წირვებზე მომისმენია. კარგი, მე შევუდგები საქმეს იმისთვის, რისთვისაც აქ ჩამოვედი. და დაგისვამთ ძალიან უადვილეს კითხვებს. რამდენი მცნებაა ძველ აღთქმაში? 40? აი, ღმერთი მოავლინა თავისი თავი, ხო? მცნება, 10 მცნება არ არის? მცნება? 10 მცნება. 10 მცნება, ხო. ასე ვთვლით. თქვენ? 10. ნუ ყველაზე მკაფიოდ მაინც დათომ გვიპასუხა. რამდენი მოციქულე ჰყავდა ქრისტეს? 12. 12 მოციქული და 70 მოსწავლე. კი ბატონო. კი ბატონო, რომლებიც მოციქულები გახდნენ. ორი, კი, და რატო დაამატე? იქნება შემდეგი შეკითხვა იყო მოსწავლე. არა, არა. არა, ერთად შედის ეს. და იქნება კითხვა ორი. არა, არა, ყველაფერი სწორია. მომწონს ცოტას ესეთი აქტიურობა. რამდენი წელი იარა ისრაელმა უდაბნოში? 40 40 წელი. დღე არ იყო ესე იესო 40, 40 წელი. 40. 40 რა? 40 წელი. დღე. დღე. თქვენ რა ბრძანეთ? სწორად ვთქვი. 40 40 დღე ილოცა იესომ ეგვიპტეში მე როგორც 40 წელი ვთქვი და 40 წელი ატარა. დიახ. აბა 40 დღე საიდან 40 რა 40 დღე? აი და რატომ შემყავხარ შეცდომაში 40 წელი? როგორც ვიცი, ისე ვამბობ. ატარა ეს. ხო, თქვენ სხვა მართალი ვარ. კითხვაზე გამეცით პასუხი და სხვათა შორის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ, რომ ნამდვილად ქრისტე 40 40 დღე ლოცულობდა. იმარხულა და იმარხულა და ლოცულობდა. ეს რაც მაცხოვარს ეხება. თუ ყოლიათ თქვენს ცხოვრებაში ისეთი ადამიანები, რომლებმაც თქვენ ცილი დაგწამათ? კი, მე. ბევრი. ან გაგყიდათ? იუდასავით? დიახ. გაყიდვით არა, მაგრამ ცილი დამწამეს, კი. ხო, ცილის წამება კი, მაგრამ მე ძალიან მიმტევებელი ვარ. ყველა ჩვენთაგანს ალბათ თავის დროზე ცილი დასწამეს, გაყიდეს, ასე ვთქვათ. შესაძლებელია ჩვენც ზოგჯერ ესე მოქცეულვართ. მაგრამ კითხვა რაშია? თქვენ იცით, რომ ქრისტეს ყავდა იუდა.